მოგესალმებით, აბა. ისა ნელა იარეთ, აქ არ გადაღვარდეთ. ის არის სახიფათო. აი. აჰა, ჩამოვედით. აჰა, საცა არის. აუ, რა მაგარია. მოდი ბიჭი, ისა, ნუ ღვირი ხართ ეხლა. მოდი. ცხოველები არ შეაწუხოთ. მოდი, ის აქ შევისვენოთ ეხლა, გესმით ყველას? სადა ვარ? შევისვენოთ აქ და სადა ვართ, აბა იქნება მიხდე. აი ისა ვართ, შევისვენოთ აქ დავსხდეთ ცოტა ხანი და მერე განვაგრძობთ გზას. გაიგეთ ხო ყველა ვართ, ვინმე ხო არ დაგვრჩა? ხო, მაგრამ სადა ვარ? ვარძიაში სად უნდა ვიყოთ? სად არის ვარძია მას? სად არის ვარძია? აქ რა უნდა კაცო, აქეთ ტყე არის. აჰა, აი, სულ ვარძია არის ესა, რაც არის, ეს აი. ტყე არის ვარძია? კაცო, ის უღრე ვარძია არის ეს, აი ეს, ისა ნაცრისფერი რაც არის. ცისფრამდე რა, ცისფერი უკეც არის, ვიღაც ესია იქ. აჰა, ეს სულ ის არის. ხედავთ, ხო კარგი არის. მაგარია. ხო, კარგი, მოდი ისა ყველა ხართ, ამოვიკითხო. ჯანელიძე. ვარ. ჯანელიძე კარგი ხარ. ჩაიტანია ეს. ლომთაძე. ვარ. ლომთაძე კარგი ხარ. ისა გრიგოლია. აქა ვარ. ნიჭიერასთან ერთად. კარგია, ვახტანგიშვილი? ვარ. ვახტანგიშვილია ჯანხოთელი. არ არის მას არ წამოვიდა ექსკურსიაზე ჯანხოთელი. მოვა მას ცოტა არა, მას აგვიანდება. რანაირად მოვა. ე ჯანხოთელი ვერ რა გაბლატავდა, ვინ არ ვინ გონიათ ამ. ვერ გა თვით მე მშობელი მაინც წამოსულიყო, თვითონ თუ არ მოდიოდა კაცო. ის მამამისი მშვენიერი ახმახი კაცი წამოსულიყო. ვინ არის ესა კაცო რა? ან ისა თვითონ მშობელი თუ არ მოდიოდა, ის მაინც გამოეშვა რა ქვია. მშობელს არ უშვებს, გამოეშვა ისა რა ქვია იმას. ის ნამცხრები და ქათმები და ისინი გამოეშვა. ხო. ის ღვინოები და კოკაკოლები რაც იყო, რა იყო ვერ გავიგე რა ის აუ, რანაირი მანონი ისა. მას რა მაგარი მასწავლებელი ხართ მე. რა იცი, ყველაზე არა. მაგარი მასწავლებელი ესე იგი ხართ არას მას. დაუც. ხო, ხო, აბა მაგარი რა. მასწავლებელი ხართ მას. ასე შორს ექსკურსიაზე პირველად დავარ და ძალიან მაგარი. ხო, იმიტომ რომ ნახეთ როგორ უხარია, მიდი, მიდი. აი. დიახაც, შენი ისა ნუ და აქა გატრიზავება და ისა. აი იმიტომ რომ თქვენი გულისთვის მე თქვენ რო კარგად მოიქეცი და იმაზე აი ესე მეც დაგაფასე თორე მე ეხლა ნანახი მაქვს ყველაფერი ექსკურსია და ის ლაშქრობა მე სულ არ მიზიდავს მე აღას მირჩენია კაი წიგნი წავიკითხო შხაპი გადავივლო სახლში და კაი მეტალიკები ჩავთო და ეგ არის ჩემი ისა გართობა თორე აი თქვენი გულისთვის თან ხო კარგი ვქენით რომ ჯანეიძე ის ფრთხილად იყავ ხო კარგი ვქენით რომ ფეხით რო წამოგიყვანეთ აი დიახ. ლაშქრობა თუ გინდა ეგ არის ფეხით. თან ის თქვენი აგროვილი ფული 200 ლარი რაც იყო, ის გადავდე, გადავდე. შეჭამე, შეჭამე. გადავდე. აბა რა, ეხლა, აი ვარძია, უყურეთ ეხლა ვარძია რას ნიშნავს? არის კარგი ეცოდინებათ. ისა არ მინდა ეგ შეჭამე თუ მინდა. ვარძია რას ნიშნავს? რატო დაერქვა ვარი? არ გაინტერესებს? მაინტერესებს. ხო გითხარით, ვარძია თავი ხო მერე. გითხარით, მაინტერესებს. ხო და რატო დაერქვა ვარძია? იმიტომ რომ თურმე ვიღაცა ის მოდიოდა, ვიღაცა კაცი მოდიოდა ადრე ძველად, ძველი კაცი იყო. ხო და შენო ვინა ხარო? ხო და ვარო, ძია ვარო. ეს ეუბნება, ძია თუ ხარ, მაშინ აქ არის ვარძიაო, ბარემო. ძია შენ ახარ, აჰა, ბარემ ვარძია დავარქვათ თუ ვარძიაო. ესეო. გაიგე? რაღაცები საიდან საიდან უნდა იკითხო ბიბლიოთეკა, აბა. რამხელა ისტორია. ის არის. ისა წინაზე სად ვიყავით ვახტანგიშვილი? ვაშლიჯვარში. ვაშლიჯვარში. რატო დაერქვა აბა ვაშლიჯვარს, ვაშლიჯვარი? ვაშლიჯვარს იმიტომ დაერქვა, რომ ერთხელ იმ ადგილას ჩამოვიდნენ სოვდაგრები და დაინახეს, რომ ყვაოდა ხეხილი და ესხა ვაშლს და იყო ძალიან დამწიფებული და კარგად ესხა და სოვდაგრებმა თქვეს, რომ უი რა კარგად ასხია ვაშლს ჯვარი წერიაო. და ვაშლიჯვარი ხო, მართალია. მაგიტომაც დაარქვეს. აბა, ლონთაძე შენ მიპასუხე, სად ვიყავით წინაზე იმის წინ ჩვენ? წინაზე იმის წინ ბარნეულში. ხო. ხო ვიყავით ბარნეულში. აბა რატო დაერქვა მერე ბარნეულში? რაო, რატო? აბაო? კი, თქვენ ეგეც თქვენ არ მოგვიყევით. აბა რა? იქ იმ ადგილას, სადაც ეხლა მარნეული არის, ეხლა რომ მარნეული ეწოდება, ცხოვრობდა ხალხი. მიდი ნიჭიერაში. რამდენიმე ხალხი და ამ რამდენიმე ხალხმა დასთესა კარტოფილი. ხო. მიწაში. ხო, ხო. შემდეგ როცა მოვიდა ჟამი, ამოთხარეს მიწა და ნახეს ვებერთელა კარტოფილი. ხო, მართალია. და რამხელა კარტოფილიაო და რა კარგიაო. აიო, იმას გავსო მარნეულის კარტოფილსო და ხო და მარნეულის კარტოფილს თუ გავსო, დავარქვათო მარნეული. მარე მარნეული დავარქვათო. ხო, ჩაღლომთაძე. აბა ჯანელიძე, კიდე სადა ვართ ნაყოფები? ჩვენი კლასი სად არის კიდე? წყალდუბოში ვიყავით. წყალდუბოში. წყალდუბოს რატო ქვიაო, რატო? რატო და ერთხელ ხალიფას ნათესავი იყო ჩასული. ხო. ხო და დაინახა აბანო ეწერა. ბანაობა მინდოდა შევიდა მე. ბანაობა მინდაო და შემომიშვითო და იმათ უთხრეს არაო ეხა არ არისო თავისუფალი ადგილებიო და თქვენი ბანაობას და თქვენი წყალტუბოცო თქვა და გაქურსლა და მერე იფიქრეს გაქურსლა დავარქვათ თუ წყალტუბო და დაარქვეს წყალტუბო. წყალტუბო მალაჯეც, მალაჯეც, ძალიან კარგი. აბა გრიგოლია ეხლა შენ მიპასუხე რუსთავი რატო ქვია რუსთავს? ეგ მაინც თუ იცი? იქ ცხოვრობდა ერთი კაცი რუსი იმ ადგილას. და ქონდა დიდი თავი. დიდი თავი და შენ სად? ამ თავზე ხო, რაო? თუ თქვენსავით მას. აი ესე. მოყევი ხო მერე? დიდი თავი და აქ დასახლდა ხალხი ამ თავზე. აქ აშენდა ქალაქი და დაარქვეს რუსთავი. რუსი კაცის თავი. ანუ და მერე ეს ხალხი კიდე გამრავლდა, იქედან ჩამოვიდნენ მხრებზე და ახალი რუსთავი დაარსეს. ეს არის ისტორია რუსთავის. მართალი არის ხო აბა რა. მართალი არის. აი ესე. ჯანხუთელს არად მაინც დაუწეროთ, კაცო, ეხლა მაინც დაუწეროთ. დაუწეროთ მას. ისა, რა იყო? რა არის ეს? აი, რა ვიპოვე, მე მგონი განძია. რა განძი კონკრეტულად? რა განძი არის, ვიღაცას დარჩეული და გაფუჭებული იქნება. გადააგდე, კაცო, გაფუჭებული იქნება. გაუნე, აი ესე იქით ამოთხარე ორმო, ღრმად ამოთხარე ორმო და ჩამარხე იქ. ძველი იქნება, იმიტომ რომ ის გიჟი გაიოზი ამოთხრის და მე მაჩუქებს. ჩამარხე იქი. რა შეაწუხებს გიჟი? დაიშალეთ ეხლა ისე ვქნათ, რა ქვია, დავსხდეთ, სანამ დავსხდებით, მოაგროვეთ რაღაცები. გადით, მიდი, გადით რაღაცები. შეშა არის, მოსატანი. 1000 ის არის. შენ იქ ჩვენ ისე წადი, აი იქ ძევით არის, ისინი წკნელები წამოიღეს შენა. შენა მოდი აქ ის არის. კოვები შეაგროვე ბევრი დავალება. კოვები რა დგინდა? რა თმინდა და იმა ჩემ მამამთის მიუტანო, ისე შააგრატუნებს რო. მაიც აქ მე არაფერია სახში. დავაი, ბევრი 1 20 30 წელი. ისა შენა ვახტანგიშვილი დავალება ეგეთი. მოიტანეს სოკოები. ის ეხლა წამოწვიმა და იქნება ხო. არ ვიცი, შხამიანი და უშხამო სოკოების გარჩევა. კაცო, შენ დაკრიფე და მოიტანე და აგე გაიოზი მოვა და ისე. ეგ შეჭამს და ეგ გავარჩევთ, ვის არის შხამიანი თუ უშხამო. როგორ გავარჩევთ მას? კაცო, რო შეჭამ შეეტყობა სახეზე. აა, არ ვიცი. რამენაირად შეეტყობა. აბა როგორი იქნება რა კაი ჰაერი არია. შენ სადა ხარ კაცო? სადა იკარგეთ მე ვერ გავიგე იქ. საიდან მოხვედი კაცო უკან არ მოყვებოდი აქე და სად მე დავიკარგე იმ ტყეში რომ მიმაგდეთ იქაზე. უი შეუფეთურო შენა. აბა იმ კალიებს რომ მიზდებდი რა გეგონა რო გაეკიდე იმ კალიას. შენ გაასწრებდი იმას. ეგრე უნდა მიმაგდოთ იქა კაცო. იქ უნდა მიმაგდოთ ეგ. არ იცი ნორმალური სიარული და ვერ გავიგე. სად იყავი ვერ გავიგე ვიჟი ხარ რა ბოდიალობ სადღაც დაბოდიალობ. მოუკვდით იმ კირილით იქ გამოდაყენე. შესაწოდა მოჩენა. ტირილი მოგიხრება ისე და აი ჩემი მაინც არ გესპოდა? როგორ არ მესპოდა კი. ბუსი მას გავდა ხმასა რაღაცა თუ გელის ხმასა გავდა. სადა ვართ აბა მიხდი ეხლა. ვა, აქეთ ვარდია. აი ჯერ ახარ ნამყოფი კიდე. აქეთ რაღა, აქეთაც ვარდია, ა? აქ რაღა არის? ჩაქვი არის აქეთ. აქეთაც ვარდია. აბა სადა ვართ? დაიცე კაცო, ვარდიაში წამოვიდით? შენ გეძინა გზაში და ეხლა რა ვიცი, მე აბა სხვაგან გინდოდა. სად გინდოდა აბა? ბრაზილიაში? კარგია, ვარდია, კარგია. კარგი არის. ოჩა, ხო, გვალაშქრობები გუს არის. ყოველ კვირა ჰაერი უნდა გამოიცვალოს ადამიანმა ნორმალურმა, აბა რა მეც ისე მიყვარს გაიოს ეხლა. ეს ლაშქრობები და ისე მაინც. გაიოზი. ხო, რო შედიხარ ასაკში, მაინც უნდა გინდა ჰაერის გამოცვლა. მე რა ვიცი, მე მოვლილი მაქვს, რა ვიცი, აი საქართველო სულ ფაქტიურად კახეთი გინდა, მთიანეთი გინდა, ისა ხელეთი გინდა, ჩაჩუხეთი გინდა, სვანეთი გინდა, წილკნეთი, ფალფალეთი, რა ვიცი, ყველაფერი არაჩვეულებრივია, ყველაფერი ნანახი იმათ რა. ხუხეთი ძალიან კარგი სანახავი არის, ძალიან კარგი. ესე იგი რაღა ხო. ლაშქრობა გიყვარს? მიყვარს ლაშქრობის ისა ვარ, ფანი რა, აი რო იტყვიან. ძალიან მიყვარს ლაშქრობა, აბა. მე ლაშქრობა თუ გიყვარს? მე როდის უნდა დამლაშქრო მერე? შენ დალაშქრული გაქვს ეგ თავი უკვე, იცი? გალაშქრული გაქვს, იმიტომ ვერ დაღვინდი და ვერ დასერიოზულდი ერთი. დაღე? მანონი. აი, რა მოგიტანე? აბა, დაიფარე. აჰა. რა კარგი ის არის ერთი, სარკი არ არის? ჰა? სარკი არ არის, სარკი ჩამიხედო ერთი, აბა. არა ჩანს, არა ჩანს. აჰა. აჰა, კარგი არის, დედოფალი ვითავარ. ო, ძალიან კარგი არის. დედოფალი ხარ რა? ო, მიხდება. მაშინ თუ დედოფალი ხარ, მე არ დამჩეს წაიღე. ამ საღამოს ასაკეთებ. ეხლა აქაც ნუ დაიწყებ ბოდიალ შენა. ვიძინებ კარავში. ვიძინებ? დიახ. ვისთან ერთად? ჩემთან ერთად, ჩემ თავთან ერთად. ესე იგი რა გამოდის რა? რა გამოდის? შენ თავთან მღალატობ? წადი რა გაიგულავე ერთი, რას ბოდიალობ რა, ამ ტყეში დაბი დაიწყო აქ ბოდიალი. სად არიან ბავშვები, სად არიან? სად სად არიან და კრიფავენ იმას, სოკოზეა გასული ზოგი რა ვიცი, ზოგი შეშაზე, ზოგი. სოკო რა თქმა უნდა, სოკო იმხელა სოკო მოვკრიფე წეღან. აიცა? რა სოკო მოკრიფე, აბა ერთი. რა? ჩვენი სოკოა რა. გასაშლელი არის თან. ო, იშლება თან, აჰა, უყურე. ჩვენი ამას გავაკეთებ, მოხარშავ, ოღონდ ეს რკინები არ იჭმევა, ეს რკინები უნდა საკაიფოა, ძალიან კარგია. საკაიფოა, ბავშვებს უთხრება, რო აგროვებენ ეს ჩვენიერი სოკოა რა. რო დაიწყე მოხარშვას დაგვიძახი, გიყურებთ მაინც როგორ შეჭა. გიყურებ, მაინც. ხო, გიყურებთ. ბედუაში. მანუნი, კიდე ვინ არ არის დღეს? ჯანხოთელს ხო დაუწერეთ. ისა, მანუნი. რა მინდა ეხლა? ისა, ეხლა მართლა სიცივე არის, ბავშვებს უთხრა რომ ჩასაცმელები და რაღაცები ყველაფერი ჩაიცა. აქ არის ტყე, ეხლა ის კი არ არის. მანუნი, ეხლა ესე იგი სიცივე თუ არის და ისა, ამ საღამოს თუ შეგცივდა კარავში რა. რა გინდა მერე რა? ამ საღამოს კარავში თუ შეგცივდა. მერე რა? მერე მითხარი და შემოგიწვევი. ჰა? შენ ცოტა წესი ერთი იყავი, თორე ისე შემოგიწვე რო. ო, ისე შემოგიწვე, ვაფშე ხმარი ამოიხმარ ვერ ამოიღო მთელი ცხოვრება. კარგი. ო, წესი ერთ ვიქნები. წესი ერთ სად არიან? შენ ისახე, სად არიან ბავშვები მართლა? ბავშვებო! სად არიან ბავშვები? ავტობუსმა არ გაგვასწროს, ავტობუსი მე გაგვასწროს ავტობუსმა. რა ავტობუსმა უნდა გვაგვასწროს, კაცო, ბრძოლი აქ არის, სად უნდა გვაგვასწროს, რას ბოდიალო? ეთა, ბრძოლი აქ რო არის რა, ავტობუსი მერე, ავტობუსი ხო იცი, ავტობუსია, რო გაგვასწროს ავტობუსმა? ავტობუსი გაგვასწრებს მერე. როგორ ბრძოლი აქ არის მეთქი, კაცო, რა ავტობუსი გაგვასწრებს? ავტობუსია ეგა, თავში ჭკუა კი არა აქვს, ავტობუსი რკინა არის. რკინა არის, რკინა. წადი რა, კაცო, წადი რა, მიეხმარე იმ ბავშვებს, ბოდიალობ რაღაცეებს აქ რა, კაცო. მანონი, რკინა არის, რკინა ისა, ო. წეღან იქ რო დავიკარგე რა. ხო დავიკარგე იქ წეღან. მერე? ხო და წეღან რო გავდი? ხო, რო ვტიროდი რა. მერე? ხო და ის იყო რა. იმის თახვების სორო იყო. თახვების არა, მაჩვების. ო, მერე? ხო და სორო იყო რა მაჩვის რა. ხო, მერე? დედალ მამალი მაჩვი შევიდნენ ამ სოროში. მერე რა? ხო და 1-15 წუთი არ გამოვიდნენ რა. და შენც უყურებდი ხამი, უნახავი. ხო, მერე? ხო და მერე გამოვიდნენ. მერე რო გამოვიდნენ რა? მერე რა? რო რა გამოვიდნენ ხო რა, მე რა გინდა თქვა ეხლა, მაგით რო რა მერე? მერე რა, ფაქტიურად ბაითი ცარიელია რა. ისე ბუთია? ეს ისი ბუთი არის. ოი, ეს ვიღაც. ვა, არ და! როგორ ახარ ლეზო? არ წავ. რა, ჩემი მოსწავლე, ჩემი. ნახე შენ რომ ასწავლე რაღაცები. აი, როგორ ხედავ, რა კარგი რაღაცები, როგორ ახარ? კარგად, როგორ გაზრდილ ხარ? ხო. გავიზადე, როგორ ახარ? კარგად, ვარ. მიხარია შენი წარმატებები, ჩემი მოსწავლე რო ხარ, მიხარია სულ. სულ ჩემი მოსწავლე რო ხარ, ჩემი რო ხარ, აი მიხარია, რო გაიქაჩე რა. გაიქაჩე, კარგი ხარ, კარგი. ექსკურსია გაქვს. კარგი ხარ, ერთი წუთი რა. კარგი, გამიხარდა ის, გამიხარდა რა ის, მწვრთნელიო ჩამოიყვანეთ. ისა რა, გერმანელი მწვრთნელიო ჩამოიყვანეთ, ისა ტოპ რა ქვია, კაცო. ტოპ მოდელი. აა, კლაუდია შიფერი. ხო, კლაუდია შიფერი, ხო. ქერა როა რა? ქერა, ხო. კარგია, კარგი, ხო. კარგია, მეც მაგრამ მომწონს. აი, მოდი, გაიცანი. ჩვენი სკოლის დამსახურებული პედაგოგი უპატიოსნესი ქალბატონი. უპატიოსნესი ქალბატონი, უნიჭიერესი, ყველასათვის საყვარელი ადამიანი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უპატიოსნესი ქალბატონი. უპატიოსნესი ქალბატონი მანონი ცხვარიაშვილი. დაიო ზარტაშანიძე სასიამოვნო. გაიცანი? მანონი, გაიცანი, ეს არის ჩვენი, ჩემი გაზრდილი, ჩემი გაზრდილი ადამიანი, რეზო, ჩვენი ფიზკულტუროლოგია ეს ფიზკულტუროლოგი არის. ფიზკულტუროლოგი, გათქმული ფიზკულტუროლოგი. რეზო არველაძე, სასიამოვნოა. რეზო არველაძე. ძალიან კაი ქალია. კარგი ქალი იქნება. აბა, როგორ გინდა? იმ დღეს იუმორინაზე რო შევხვდით. ხო. რაღაცა 300 ლარი მას ესხეო. რომელი იუმორინა? 2006. 6, ხო. ხო. 300 ლარი მას ესხეო, ვიღაც ქართულის მასწავლებელს რაღაცას ეჩალიჩებიო და რაღაცა. რა ქენი იმაზე? რა ქენი გაეჩალიჩე ბოლომდე? აი, რეზო, გადავარდა ბუთი, რეზო, გადავარდა. რას ვაკეთებო? რას ვაკეთებო? რა არის? ის მეჩალიჩებიო თუ ვინ მეჩალიჩებაო? ბავშვები სად არიან? ბავშვებო, მოდით რას ვაკეთებო? მოდით აქა ბავშვებო, მოდით აქა. სად ახარ ბავშვებო? შეუმბედურო შენა. საცოდავი ხარ რა. ბავშვებო, მოდით აქა, მოდით ბავშვებო. რა ქენით რა, სად იყავით? მოიტანეთ რამე? კონფეტები ვიპოვე. სად იპოვე რა კონფეტები იპოვე? სად იპოვე? აი ფოთლებში ეყარა სადღაც. ნუ მანახე. ეს რა ნაჩინკა არის? ნაჩინკები ეს იმას აი გაიოზის კარავში შეყარე უყვარს. ნაპოვნები უყვარს ძალიან. მე რა, შევყარო რა. ისე შენ შესაჭმელი არ არის ეგ. არა, ეგვე შენ შეჭამ ერთხელ შენ გასიჯე. გაიოზ, როგორ ახარ გაიოზ მას? სად ახარ? ხვლიკი დავიჭირე. გაცი იქით ახლა გადაიჭირე? ტიტველი ხვლიკია. შხამიანი ხვლიკი. ტიტველა არის. იმას. რა იცი სტალნაში შეუსწარი თუ რა იყო ეხლა? ტიტველია მე. არ გაუშვე ხვლიკი, არ გაუშვე თბილისში წავიყვანოთ და აი მე-9 ბ კლასი რო არის, მაგათა შეუშვის კლასში. იმათთან იყოს, შხამიანთან უნდა იყოს. სად არის? სად არის? რა მოიტანე აბა? ასანთებად შეშა მოვიტანეთ, მე დავახტან გისუნო. აი, ირაკლი, აი, დააგროვეთ თქვენ რა. აი, ამას ეს დაემატება და შეშა რა. ხო, კარგი არის, დადე, მოდი აქ დადე. ამაზე დავჯდები მე კაცო ეს დასაწვევი ის არის ეს. კარგი ბიჭი ხარ, კარგი. ისა ვქნათ, სურათები არ გადავიღოთ კაცო. გადავიღოთ, მამა, სურათები გადავიღოთ. მშვენიერი სურათები ისა. გადავიღოთ სურათები. ხო, ყველა ხარ, სია ხო არ მოვიკითხო, ყველა ხარ? ხო, აბა, დავდექით. ეს შენი აპარატი აბა, მოდი გრიგოლია, სურათის გადაღებაში თუ ხარ მაინც. აბა, გამოიხედეთ. ნიჭი ისა, ნიჭი რა. რა გინდა? შენ არ ჩანხარ კარგად, აბა გამოიცი? საით? აქეთ. მანონი მასწავლებლის აქეთ გამოდი. აი ესე. კიდე გაიწიე, კიდე არ ჩანხარ. არ ჩანხარ, გაიწიე. აქეთ? ხო, გადი, კიდე გადი, რომ გამოჩნდე კარგად. აი ახლა ყველაზე კარგად შენ ჩანხარ. კარგია, აი ესე გაიცინე. აჰა, აბლა. კარგია. აჰა, ეგ არის. კარგი არის. კარგი ბიჭი ხარ, კარგი ბიჭი ხარ რა. მასწავლებლებთან გადამიდე რა. მე რა გადასაღები ვარ, გაიცე. აბა, გადავიღოთ. ირაკლის სურათი ხო გვინდა ირაკლისთან? აბა. დაიცა ჯერ არ გადაიღო, დაიცა. გასწორდი ირაკლი ცოტა. ირაკლი ცოტა გასწორდი. ხო, გასწორდი ირაკლი, გასწორდი, გასწორდი, ხო. აჰა. კარგია, მაგა გამოხვედი. კი, გადაგიღე. კარგი იყო, მაგარა გამოხვედი, მაგარა გამოხვედი. გასხდეთ, აბა ისა, გასხდეთ რა. მივირთვათ, აბა ვინ რა წამოიღო ეხლა, ის არის. რაც არის საჭმელები ამოალაგეთ, აბა რა წამოიღე შენ აი ისა. ლოცაზე რა წამოიღე? აფრიკი არ გაიქცა. ხაჭაპურები ჩვენიერი. სამკუთხედი რა, ოთხკუთხედი რა სამოხდა? ოთხკუთხედი რო წამოგო. შენ რა წამოიღე ჯანელიძე? რა კლიო გაგაქვს წამოღებული? ჰა? მე წამოვიღე კარტოფილი, რომელიც მოგეხსენება შეიცავს სახამებელს და აღადგენს ადამიანის ფიზიოლოგიურ დანაკარგებს, ასევე მარგებელია გულსის დაღვრთა ორგანოებისათვის და ასევე ეხმარება ადამიანს, რომ ტონუსი აღიდგინოს სწრაფად და ამიტომ წამოვიღე კარტოფილი. ისა ჯანელიძე ერთი მაგდენ ბოდიალს და იმას რა გოჭი რო წამოღეო, ხო არის ბოდიალი? აი მას რა მარტივი არის? გოჭი. ხედა? კარტოფილიო და რა ვიცი მან. აი მას შენ რა წამოიღე ისა გრიგოლია კი არა და ვახტანგიშვილი აბა? აი მას. ვახტანგიშვილი როგორ დახუნძლულა. ო, როგორ და კარგი ბიჭია ირაკლი, კარგი დაჯექი რა ასასივი ბანგა ხარ თავზე დაჯექი და. შენ რა წამოიღე გრიგოლია? წელახრანი წელი ვარ, წელახრანი წელი შენ. ერთი შენა ხარ და მეორე ისა. აი ფიზკულტუროლოგი რო შემოვიდა. ბურთი. შემოსწავლე იყო გაგაცვდი ხელთა და. რა წამოიღე გრიგოლია აბა შენა? ესა მე წამოვიღე პიკნიკი, პეჩენია. რა წამოიღე? პიკნიკი. და რა უნდა წამოგეღო? ესე იგი პიკნიკი წამოიღე, ხო? რა უნდა წამოგეღო? აბა თუ გახსოვს, რა უნდა წამოგეღო შენ? პიკნიკი? პიკნიკი უნდა წამომეღო. ორი პიკნიკი. არა, სამი. გამოშტერებული ხარ, გამოშტერებული. არაფერი არ გაქვს ბაქთან. კარგი ბიჭი ხარ, კარგი ბიჭი ირაკლი. ხო, შენაირი არის, ირაკლი რა, თუ ნიკა. მირთით. აბა ეხლა ერთი ამ დამძადი კაცო და ხო, აქა ვარ, რა გინდა, აქა ვარ რა. სად აქა ხარ? აქა ვარ გვერდში. ისა. ერთი ამბავი უნდა მოგიყვეთ ამ დღეში სხვათა შორის. ესეთი ძველი მოთხრობა ლეგენდასავით არის, რომ თურმე აქ იყო ტბა, ხო და ირემი და მივიდა ამ ტბასთან და იხედება ესა რა ეს ოხერი ირემი და ისაო კაცო ტბაში ხო ჩანდა რა ის ხო ირეკლავს ხო და ჩანს და ეს იყურება და რა ლამაზი ვარო და საერთოდო რა ლამაზი რქები მაქვს ეს ფეხები რო არ მაუშნოებდესო გაიგე ხო და ამ დროს დაინახა ლომი და გაიქცა ტყისკენ რო გაიქცა ეს რქები გაეჭა და ხეებში და ლომი მივიდა და დაუწყო შჭამს რა და ეს იძახის ეს საწყალი ირემი რომ აფსუსო რითიც ვამაყობდიო იმან დამღუპაო აი ესეთი ის არის ლეგენდა ეხლა ესე იგი შენც ეგრე არა ხარ მერე რა ვარ მე ეგრე მე ეგრე ხარ რა რა ვარ ეგრე რა ვარ რა რას ბოდიალო იმან რქებმა დაღუპა და შენ ის რას ბოდიალო ჭამე რაღაცა კაცო მიირთვით რა ბავშვებო მიირთვით მიირთვით ჯანელიძე პირში ჩაიდეთ ხო საჭმელი არ მithვია მიირთვით უბრალოდ. გაწმენდილია, ნიჭერა. ვაიმე, მარილი დაგვჭა, მარილი და. აგერ გოჭის ხორცი გადაიღეთ, აგერ კარგი გოჭის. არა, არ მინდა, მადლობა ბავშვო. მადლობა ბავშვო. ქოლესტერინი მაქვს მაღალი. აუ, ქოლესტერინი მაქვს მაღალი, აბა. არა, გადაიღეთ, მაინც რას გიზავთ? არა, მაშინ ისა ქოლესტერინი გააცალეთ, ხორცი მე მომეცით ქოლესტერინი თქვენ ჭამეთ. აბა რა ვქნა? კარგი. ჭამეთ, მოზარდები ხართ ეხლა თქვენი ისი საჭამს რა ქვია თქვენიც. აი კიტრები გამოვიდა ამ ბოლო დროს, არა? ჰა? კი. ის არის კაცო. ნაგავი არ დავყავ. არ დაყაროთ მართლა ძვლები და ისინი წაიღეთ თანა რომ იქ ნაგავს ჩაყაროთ, არ დაანაგვი ძვლები არ დაანაგვიანოთ. მე წავიღებ, ჩემ დეიდაშვილს მურას მივუტან. ძალიან კარგი. მანუნი მას მე დედაბუნება რო არ დავანაგვიანო და გარემოს რო საფრთხე არ შეუქმნა, ხორცს ძვლებიანად შევჭამ. აი როგორი ბეჯითი არის, როგორი ყოჩა. ეს ბეჯითია, შენ რას იზა? მე მიმაქვს ძვლები, ისა ბიოლოგიის კაბინეტში ჩონჩხს ხერხემალი რო გამოვაცალე. იმას ავაწყობ და დავაბრუნებ მას. აბა თორე ის მასწავლებელი გადაირია ის კორტნის ხოლმე ესენი. ჭამეთ, ბიჭო, რა იყო, რას დადექი დასავით. ხანდახან რამესა ბარგალი მომაჭამოდ ეხლა. აი, იმასავით მორცხობ. ღვინო დაასხით ბავშვებო. ღვინო ისაქენი, ღვინო. გაიოს მას. აბა. ნიჭერა შენ არ გალიო, აბა მე რა ისა. კარგად ვიყოთ რა. ღვინო აბა, გაიღვინო აბა, გავსიჯოთ, გაიღვინო ა. გაგვიმარჯოს, ისე ვიყოთ ჭკვიანად და ესე ჩავსულიყავით. აუ, რა კარგი ღვინო ჩამაკაიფა. დასოლე, შენ დასოლე. ჩამაკაიფა ისი ღვინო არის? ჩემი ამას. გაიღვინოა, კარგი. როგორ ეს და გაიღვინოა, როგორ არის? სუფთა ისა დიმედროლი. დიმედროლი. ე, სუფთა დიმედროლი. აი, მიტომაც ჩავკაიფი. კი მას. ჩავკაიფი, ცოტა ტრამალიც გექნათ რა. აუ, მას ნახეთ რა ვიპოვე. აი მას, გველი დავიჭირე, გველი. აი გველი მას იქ. აი გველი, გველი მოიყვანე, აი გველი. მოიყვანე, მე მეყოლება აქ. დამმართვი ესა. მე მართი ეს გველები ისე მიყვარს რომ. აკი იქ ბალონი. უყურე. აა ცეტო ხო დაინახა ცეტო. გაჩერდი ეხლა. მას გაცი. აა უყურე ესე ცეტი არის, ესე ცეტო ეს არის ცეტი ჯიშის ის არის გველი, ეს იყოს ახლა. ეს იყოს ჩემთან ახლა ამას არ გაუშვებ. ანუნი. ვიდი რა. რა გეუბნები დაჯექი მეთქი და არა და არ დაჯექი და. მანული. რა იყო? შენ თუ სკოლაში ვინმე გაწყვეტინოს არა? ხო. გაიგე? ხო, გავიგე. ადექი და ეგრევე ორიანი დაუწერე. გაიგე? ჰა? გავიგე, ხო, გავიგე. მე მეც დაუწერ, მე რო გავიგებ, მეც დაუწერ ორიანს. ხო იგე? გავიგე, ხო. დათვრა ეს უბედური, დათვრა. მალე თრება მას. რა იყო? ჰა, მე ძინდა, ჩამეძინა? ხო არ ხვინავდი? არა, არა. ხო არ გაგაღვიძე? არა, მე არა, შენ გაგეღვიძა. ჰა? შენ გაგეღვიძა. გაიგე? გავიგე, ხო, აი მე ჩავაწყობ. ესა. აა, გავიგე, ხო. აჰა. ის ექსკურსიისთვის, შემდეგი ექსკურსიისთვის. რა სად მიგავს? ის ექსკურსია მაქვს სახლში ლედის ბიჭი მოვა და ის ექსკურსიისთვის გადავინახე. დააჯექი კაცო ეხლა დათვრა და დაიწყო აქ აი ისა მოდი ალი. და გულაობა. არ გავისეირნოთ? ეხლა წადი აქედან გეუბნები შენ. რა, რატო უნდა წავიდე ვითომ რა? აბა მოვიდა. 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 გაჭიგიდე. მოვიდა. გაჭიგიდე. გაჭიგიდე. მოვიდა. მოვიდა. შამი არ შემოაცხავს, გაჭი, შამი არ შემოაცხავს. შამი არ შემოაცხავს, ან ის არის, რა ქვია. რა? შხამი შემოაცხავს. ეშმაკის მოგონილია, გაჭი. ეშმაკის მოგონილი შენ ახარ, თორე ეს ჩვენიერმა ვიღაცა მოიგონა, ვინც მოიგონა. უგურე. კარგია. გაწი მართლა. არ მიკმიროს მართლა ეგ გაწიე თორე. მერთმა დაიფაროს, ამა რო გიკმიროს, ხო დალია ეგრევე სული კაცო, საწყალმა. ეს აი როგორ შეიძლება ბისკბელა კაცო. შიშე კაი რაღაცა არის რა, ეს კლაში მექნება ხორმე ესა, როგორც კი შემოღალა ეგრევე მოგიქცევ. ო. ესე იგი რა, ყველანაირი გზას მიღობავ? ა? ხო, გიღობავ. ვენდეტას აქვს ადგილი? დიახ. ა? დიახ. მერე ჩემ ძმაკაცს ისა აქვს, რა ქვია. დობერმანი ყავს და შემოგიქცევ იქა. შემოგიქცევ. მე არ იცი ის რომ ბულტერიერის სისხლი რომ მაქვს მე, აი ესე კბის სანამ არა ჩავარჯერ, არ უშვებ. იქვე ვგუდავ. აჰა, მაგარი. კარგი, ხო, კარგი. ხო, კარგი, შევინდეთ ახლა. კარგი, ხო, რა. შერიგებული არა ვარ ნეტა, მოვიდა. მიდი დაუყარი რა, ცოტა გავხიარულდეთ კაცო. აუ, გაიოზმას, მიდით რა. გავხიარულდეთ ცოტა, მიდი. ხადე არ დამიკვდია კაცო. მიდი, შეუბერე, მიდი. რა და 80 წლებში დაუკარი პირველ ბოლოს და მერე. ხო. მხედრიონიო დაემთხვა რომ არეულობა რო იყო. მაშინ დაირია ჩემი გიტარას და აღარ იმის მერე აღარ მიწყდა. მიდი კაცო, მიდი. აბა თუ გამახსენდა რამე, აბა. რავი, აბა, აჰა, მიდი, მიკავია. აჰა. როგორ იწყება? თუ კი გესიზმები, თუ კი გელანდები, თუ კი მენატრა შენი ხმა. რატომ გამირბიხარ? რათა მემალები რათა გამითეთრე კარგოთ მა რატომ გამირბიხარ? რატო ავტებს სიტყვები არ ვიცი მემალები რათა თუ როგორ იძახი გამიწეწე კარგოთ მა რა არის? ყოჩა, მოდი რა ვიცებოთ რა ერთი. ერთი დისკაცეკა მოვაწყოთ, აბა. ერთი. აბა. აუ მე არიან. აუ ეს გავწიოთ და ვიცებოთ. დაჭირე, აბა ერთი. ჩაირთვება ეხლა გადაიხოს და ჩაირთვება. ეს იმაზე. კაი, ის კაცი და წამოვიდე. ტეიპზე დააყენე, ტეიპი ის უნდა გადაართო. არ ვიცი. აჰა. აი, აბა მოდით. აა. ანონიმას მოდი მომეცი. ეხლა ყველა საკითხაო. გადი და ბავშვები ცეკვა კაცო. გადი იქეთ ეხლა მასწავლებელი არის კაცო ეხლა დამაცდი თუ ისე. გრიგოლია მიდი შენ ეყურები რა. ავტობუსზე გაგვიანდება ავტობუსი ავტობუსზე გვაგვიანდება. მოდი რა, წავიდე რა, იცეკვე შენ ავტობუსი წავიდე.